კავშირებით. კორექტირები ჩემო სვაზე, ბიუჯეტის ცვლილებებში, რომ ნაადრევია საუბარი ახლა. ჩვენ მინიმუმ კვარტლის მონაცემები უნდა გქონდეს. ანუ 1 აპრილის დაუსრულებელი მონაცემები ახლა. ალბათ სამინისტროები ამჟამად წარმოადგენენ სწორედ იმ შესამცირებელი ხარჯების ჩამონათვალს, მაგრამ არათუ არა კორექტირება, არამედ ვფიქრობ, რომ ამ ხარჯების გადასვლა ინფრასტრუქტურ პროექტებზე, ანუ კაპიტალურ ხარჯებზე. ამ ეტაპზე მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს ბიუჯეტის ცვლილებაზე უნდა წავიდეთ. შანსი იმისა ზოგადად, რომ ჩვენ არ დაგჭირდეს სეკვესტრი, ჩემი აზრით ამის შანსიც არსებობს. რომ არ დაგჭირდეს ჩვენ ეს მცირება.